თავი მეოთხე. ისე უნდა ჩაქთვალოს ადამიანმა, როგორც ქრისტეს მსახურნი და ღვთის საიდუმლოთა მნენი. მნეთაგან კი მოითხოვენ, რომ ერთგული იყოს. ჩემთვის კი ნაკლებად მნიშვნელოვანია, თქვენგან მიკითხავთ თუ ადამიანთა სამსჯავრო. მე თვითონაც არ განვიკითხავ საკუთარ თავს. თუმცა არაფერში მამხელ სინდისი, ამით მაინც არ უმართლდები, რადგან უფალია ჩემი განმსჯელი. ამიტომ, ნუ გასჯით დროზე ადრე, სანამ უფალი არ მოვა, რომელიც გაანათებს ბნელში დამალულს და გამოაჩენს გულის ძრახვებს. მაშინ მიიღებს თითოეული ქებას ღვთისაგან. ეს კი ძმებო, თქვენი გულისთვის ვთქვი ჩემი და აპოლოს მაგალითზე, რათა ჩვენგან ისწავლოთ, რომ დაწერილს არ გადახვიდეთ და ერთმანეთს არ გაუყოყოჩდეთ. რადგან ვინ გაგანსხვავებს, ან რა გაქვს, რაც არ მიგიღია, ხოლო თუ მიიღე, რადი ქვეხნი, თითქოს არ მიგეღოს. უკვე გაძეხით, უკვე გამდიდრდით, ჩვენს გარეშე გამეფდით და ნეტა მართლა მეფობდეთ, რომ ჩვენც ვმეფობდეთ თქვენთან ერთად. რადგან ვფიქრობ, რომ ჩვენ, მოციქულები, ღმერთმა უკანასკნელად შეგვრაცხა, როგორც სიკვდილ მისჯილნი. ვინაიდან სანახაობად ვიქეცით წუთი სოფლისთვის, ანგელოზებისთვის და ადამიანთათვის. ჩვენ უგუნურები ვართ ქრისტეს გულისთვის, თქვენ კი ბრძენი ხართ ქრისტეში. ჩვენ უძლურები ვართ, თქვენ კი ძლიერნი. თქვენ დიდებულები, ჩვენ კი უპატიონი. მშივრები ვართ ამ დრომდე და მწყურვალნი, შიშვლები, ნაცემნი და მოხეტიალენი. ჯაფაში ვართ და საკუთარი ხელებით ვშრომობთ. გულანძღავენ ვლოცავთ, გუდევნიან ვითმენთ, სახელს გვიტეხენ ვეფერებით და გავხდით ნაგავი წუთი სოფლისა, ყოვლის ნარჩენი აქამდე. თქვენ შესარცხვენად როდი ვწერ ამას, არამედ შეგაგონებთ, როგორც ჩემს საყვარელ შვილებს, ვინაიდან თუნდაც 10000 აღმზრდელი ყავდეთ ქრისტეში, მამა ბევრი ვერ გეყოლებათ, რადგან მეგშობეთ თქვენ ქრისტე იესოში სახარებით. ამიტომ გევედრებით, გახდით ჩემი მომბაძველნი. ამისთვის გამოგზავნე თქვენთან ტიმოთე, ჩემი საყვარელი და ერთგული შვილი უფალში, რომელიც გაგახსენებთ ჩემს გზებს ქრისტე იესოში, როგორც ვასწავლი ყველგან, ყველა ეკლესიაში. ზოგიერთი გადიდგულდა, რადგან ჰგონია, რომ არ მოვალ თქვენთან. მაგრამ მალე მოვალ, თუ ინებებს უფალი და გამოვცდი არაქედ მაღალთა სიტყვებს, არამედ ძალას. რადგან ღვთის სამეფო არის არა სიტყვაში, არამედ ძალაში. რა გსურთ, არ გნით მოვიდე თქვენთან, თუ სიყვარულითა და თავდაბლობის სულით.